სურამიდან ვარ მე და რო ვუთხარი, გიждები სურამი ისე მიყვარსო და ეს არის ჩემთვის, ჩემ გულთან მისასვლელი გზა გადის სურამზე უხეშად. ვადასტურებ. და სურამში დაამთავრე. აი ეგ უნდა მეთქვა, კი და ეგ მომიყვა. რომ შობა იყო საოცრად ბარდნიდა და შობა თუ იყო არ მახსოვს, ზამთრის არ დადეგებზე ვიყავით, ხო? და მეორე სართულზე მეძინა და გამეღვიძა დაახლოებით ერთი თვე წიგნს ვერ ვასრულებდი, რაღაც ფრაზას ვეძებდი. დასრულების ის ხო, აი რომ ისეთი დასასრული. და გამეღვიძა უცბად და გამახსენდა, მივხვდი როგორ უნდა დავასრულო და ავდექი დავწერე და გახარებულმა გავაკეთე ყირამალაო. კი, ეგრე იყო. და მასპინძელს ეგონა რომ მიწისძვრა მოხდა. გამოვარდა, ჩვენც გვეძინა ეგ დილას ადრე მუშაობდა ხოლმე და მე ჩვენ შეგვეშინა რაღაცა ზანზარებდა და თურმე ყირაზე რო გადავიდა კარადები აზანზარდნენ ამ ვიბრაციისგან. კი, კი. კი, ეგრე იყო ზუსტად. და მასპინძელი გამოვარდა თუნდაც მიწისძვრაო და მე ვუთხარი და კიდევ გავიმეორებ რომ მართლა მოხდა მიწისძვრა, ოღონდ ლიტერატურული მიწისძვრა იყო სამოსელი პირველი. არა, საოცარი ქნა ეხლა რო რანაირად გადავიდა ყირაზე დღემდე ვერ ვხვდები. და აიუბედნიერესი იყო, ერთი სული მქონდა, როდის წამოვიდოდი, რომ მამაჩემისთვის დამერეკა და მომეყოლა. კი, ეგ ზუსტად ის სახლიც მახსოვს, ეზო, აი ყველაფერი. სურამი, ისე რომ ჩემცაც ძალიან რაღაც სიცხეები ქონდა და დავყავ, წაგვიყვანა სურამში, რომ იქ ხარი უხდებაო და იქ მიაგნო მაგ ფრაზა. სხვათა შორის ძალიან უცნაურია და იშვიათია სურამში ზამთრის დამსვენებელი. ხო და ხო, აი სიცხეები ქონდა მე და ურჩია ეტყობა ექიმმა ურჩია, არ მახსოვს რომელმა, რომ მადლობა იმ ექიმს. ხო და იქ მოხდა ზუსტად ეგ ამბავი. სკოლის ზამთრის არ დადაგებზე, ანუ იანვარში, ესე იგი შობა თუ იყო არ მახსოვს. თვითონ ეგრე მიქნა და ეგ იქნებოდა ეგ პერიოდია ზუსტად..